უკრაინის დამოუკიდებლობის დღეს საქართველოს ხელისუფლების მილოცვისა და კიევში ვიზიტის გარეშე ისტორიული თარიღისადმი მიძღვნილ ღონისძიებასა და ორ მხრივ შეხვედრებში მხოლოდ ქართული ოპოზიციური ძალა მონაწილეობს. ჯილდო გადასცეს მთავარი არხის დამფუძნებელს ნიკა გვარამიას. მან უკრაინელი ხალხის წინაშე დამსახურებისთვის რადას მედალი მიიღო. გვარამია პირველი ქართველია, ვისაც ეს მედალი გადაეცა. კიევიდან რატი წვერავა მოგვიყვება მეტს. მთავარი არხის დამფუძნებელი ნიკა გვარამია გახდა პირველი ქართველი, რომელსაც უკრაინის რადამ გადასცა ჯილდო უკრაინელი ხალხის მიმართ დამსახურებისთვის. ღონისძიება რამდენიმე საათის წინ გაიმართა უკრაინის რადაში, რომელსაც ესწრებოდნენ ხალხის მსახურის წარმომადგენლები და გარდა ამისა რადას თავმჯდომარე რუსლან სტეფანჩუკი, რომელმაც თავად გადასცა ეს ჯილდო მთავარი არხის დამფუძნებელს. გარდა ამისა ღონისძიების დროს იმყოფებოდა ნიკა გვარამიას მეუღლე შეფოლ ილუაშვილი. მთავარი არხის დამფუძნებელი ნიკა გვარამია ამბობს, რომ ეს არის უმნიშვნელოვანი ჯილდო, რომელიც მან მიიღო, თუმცა მისი თქმით ეს არის ჯილდო, რომელიც არა მხოლოდ მან, არამედ მთავარმა არხმა და კრიტიკულმა ტელევიზიებმა მიიღეს უკრაინის სახელით. Вручити грамоту Верховної Ради України за заслуги перед українським народом нагороджується громадський діяч, генеральний директор компанії «Хабарі», Грузія, Ніка Гварамія. პირველი ქართველი ვარ საქართველოს მოქალაქე, რომელსაც ეს ჯილდო გადაეცა და ძალიან ამაყი ვარ, თუმცა მგონია რომ ეს ჯილდო მარტო მე არ მეკუთვნის, ეკუთვნის ჩემს არხს და ეკუთვნის ქართულ კრიტიკულ მედიას, რომელიც ნამდვილად ბევრს აკეთებს უკრაინელი ხალხისთვის და საერთოდ ამ ბრძოლაში უკრაინელების და ცივილიზაციური სინათლის გამარჯვებისთვის. უკრაინის გამარჯვება არის საქართველოს გამარჯვებას და მთელი ცივილიზებული სამყაროს გამარჯვება. საქართველოს იბრძვის ამ ომში, ქართველებიც იბრძვიან ამ ომში და მე ვფიქრობ, რომ ჩვენ ქვეყანას ყველაზე მეტად ზუსტად ეს ბიჭები მატებენ ღირსებას და თუ ვინმე იმსახურებს რაიმენაირ ჯილდოს უკრაინელი ხალხისგან, სწორედ ჩვენი სამხედროები არიან. მთავარი არხის დამფუძნებლისთვის ამ ჯილდოს გადაცემა ბუნებრივია ორმაგად მნიშვნელოვანია იმ ფონზე, როდესაც დღეს უკრაინელი ხალხი დამოუკიდებლობის 32 წლის თავს აღნიშნავს და შეიძლება ითქვას, რომ საქართველოს ხელისუფლებისგან ოფიციალური წარმომადგენლების მხრიდან არ გვინახავს ოფიციალური მილოცვა, თუმცა ამას ვერ ვიტყვით. ოპოზიციაზე დღეს ნაციონალური მოძრაობის დელეგაცია არის ჩამოსული კიევში და მთელი დღის განმავლობაში ხვდებიან რადას წარმომადგენლებს, მმართველი პარტიის წარმომადგენლებს და დეპუტატებს. განხილვის მთავარი საგანი კი ბუნებრივია არის ორ ქვეყანას შორის ურთიერთობა და გარდა ამისა, როგორც ნაციონალური მოძრაობის წევრები ამობენ, დღეს განიხილეს მიხეილ სააკაშვილის მდგომარეობაც. დღეს უკრაინა აღნიშნავს დამოუკიდებლობის დღეს პროგრესულ სამყაროსთან ერთად, ამიტომ საქართველო უნდა ყოფილიყო წარმოდგენილი ამ დღეს უკრაინაში, კიევში, იმიტომ რომ ქართველი ხალხის მისწრაფება, სულისკვეთება არის უკრაინის გამარჯვება ბოროტების იმპერიაზე, რუსეთის ფედერაციაზე. ამიტომ ამ მიმართებით ჩვენი ვიზიტი მნიშვნელოვანი არის, ქონდა ოფიციალური შეხვედრები საქართველოს მეგობრებთან, არაერთი ნაციონალური მოძრაობის პარტნიორებთან და მეგობრებთან, არამედ საქართველოს გულშემატკივრებთან, მეგობრებთან, რომელთაც სურთ რომ საქართველოს დაბრუნდეს პროგრესული სამყაროს ორბიტაზე, პროდასალურ ორბიტაზე და გამოგვლიჯოთ ქვეყანა რუსულ ოცნებას. პირველ რიგში მივულოცა უკრაინას დამოუკიდებლობის დღეს. დღეს ჩვენ შეხვედრები გქონდა ჩვენს კოლეგებთან, უკრაინის რადიდან, ვიცე-სპიკერთან, ალექსანდრ კორნილიკოსთან, ასევე საქართველოსთან მეგობრობის ჯგუფთან. და ასევე ჩვენ გქონდა დავით არახამიასთან შეხვედრა, გამოვიხილეთ სხვადასხვა საკითხი, რა თქმა უნდა, რაც უკრაინაში ხდება ომთან დაკავშირებით ეს საკითხები, გამოვიხილეთ რა თქმა უნდა მიხეილ სააკაშვილის საკითხი და ზოგადად ჩვენი ქვეყნების მომავალი თუ როგორ უნდა განვითარდეს პოლიტიკური თანაცხოვრება ჩვენი ქვეყნების. დღეს უკრაინელი ხალხისთვის უმნიშვნელოვანესი დღეა, 32 წელი გავიდა დამოუკიდებლობის მოპოვებიდან და აქედან ბოლო 18 თვეა უკრაინელები ებრძვიან რუსულ აგრესიას, ბოლო 18 თვეა მიმდინარეობს ფართო მასშტაბიანი სამხედრო აგრესია. სწორედ ამიტომ შედარებით თავშეკავებულად აღნიშნავენ წლევანდელ დამოუკიდებლობის დღეს უკრაინელები, გამოფენილი არის სამხედრო ტექნიკა კიევის მთავარ გამზირზე და სწორედ იქ იკრიბებიან უკრაინელი მოქალაქეები.